გავიკითხე რო გამოვიდოდი და ხუთი პოლიციელი ვერ მაკავებდა. ჩვენი პოზიცია არის სიყვარულით მოსვლა. არავინ არც ერთი ქართველი დასაკარგი არ არის. ამ პოზიცია უნდა დამთავრდეს. ის ბიძინისტია, ეს მიშისტია, ის ჯიადისტია, ყველანი ვართ საქართველოისტები. მაგრამ საქართველოსთვის ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ უკეთესი პროგრამა გვაქვს და რა პროგრამებიც თავს მოგვახვიეს ამ 8 წლის მანძილზე მიგვიყვანა ძალიან ცუდ მდგომარეობამდე, კატასტროფის პირასავად. აქედან გამომდინარე, როგორც ნორმალურ საარჩევნო კომპანიის დროს ხდება, გთავაზობთ რა. ხმა მიეცით 7 ნომერს. ჩვენ შევქმნით ფონდს, რომელიც იმუშავებს გარკვეული სტრატეგიული გეგმებით და პროექტებზე აწყობილი. აი თქვენ მაგალითად მოხვედით გარკვეულ ადგილას და ამბობთ, რომ მე მაქვს ეს პროექტი. პირველი კითხვა, რამდენ კაცს ასაქმებთ? რამდენად რენტაბელურია და მარკეტინგის საკითხი თუ გაქვს შესწავლილი. თუ არა გაქვს შესწავლილი, რამოდენიმე კაცი გეხმარება, რომ პროდუქცია გავიდეს.